აი როგორი განწყობითაც და როგორი ხასიათითაც ახლა ჩვენ პირდაპირ ეთერში შემოგიერთდით, მინდა რომ ზუსტად ასეთი იყოს 2021 წელი, იმიტომ რომ როდესაც არის სიყვარული, არის პოზიტიური განწყობა და ყველაფერი საუკეთესო, მიუხედავად ყველაფრისა, მე ამას აუცილებლად აღვნიშნავ ხოლმე პირდაპირ ეთერში, ზუსტად ვიცი რომ განსაკუთრებული იქნება მშრომელი ხარის წელიწადი, როგორც ამბობენ ხოლმე. უნიჭიერესი, განსაკუთრებული და გამორჩეული კომპოზიტორი ყავს დღეს ჩვენ სტუმრად, რომლის ესე იგი, როდესაც ანონსი დაიდო ჩვენ სოციალურ ქსელში და არა მხოლოდ როდესაც დავაანონსე თუ ვინ იქნებოდნენ ჩვენი სტუმრები, პირველი რას მითხრეს, აუცილებლად ძალიან გთხოვთ, რომ როგორმე იქნება გვიმღერონ ეთერშიო და მე სურვილი გადავეცი ანუკას და მის მეუღლეს და მოდი ესეც ვთქვა ხო, გელას და მის მეუღლეს, იმიტომ რომ ორივე თავის სფეროში წარმატებულები არიან. ანუ კი გახლავთ კომპოზიტორი, მოკლე ისტორიას მოგიყვებით, 6 წლიდან წერს სიმღერებს, მე თუ სწორი ინფორმაცია მაქვს 12 წლიდან უკვე ქალბატონი ნანი ბრეგვაძე, რომელიც გუშინ იყო ჩვენი სტუმარი და ძალიან ბევრი ცნობილი მომღერლები ასრულებდნენ და დღემდე გრძელდება ეს ტრადიცია და მერე და მერე უკვე უმცროსი თაობებიც და ნებისმიერი ვთქვათ ვისაც გაუმართლებს, მე ასე ვიტყვი ხო, აუცილებლად შეასრულებენ ანუკის ნამუშევრებს. გეტყვით რომ კონსერვატორია დაასრულა მან, მაგისტრატურა საფრანგეთში ხუასე იყო და შემდეგ უკვე მივიღეთ ის რაც მივიღეთ და არაჩვეულებრივი ოჯახი, რამდენიმე დღის წინ ნახე დილის ეთერი და ჩვენ უკვე შეთანხმებულები ვიყავით სტუმრობაზე, მაგრამ არ შემიძლია აი ეს ორი არაჩვეულებრივი ოჯახის წევრი, თუმცა იქ რა თქმა უნდა იყვნენ ოჯახის წევრები კიდევ დამატებით, მაგრამ მარიამი და იკაკო დიდი სიყვარულით მოვიკითხო პირდაპირ ეთერში. ძალიან დიდი მადლობა, ძალიან გაუხარდებათ და მადლობა შენ თათა, რომ დღეს ჩვენ შენი სტუმრები ვართ, სიამოვნებით და სიხარულით მოვედით შენთან და დავით, მე მგონი კარგად ჩაიმისხანდელი. არაჩვეულებრივი, მოგესალმებით. დავიწყეთ ანუკით, მაგრამ გელა აზე იწება. ასეა, რა თქმა უნდა. დღეს ხოთ შორის ყველა მეუღლე პირდაპირ ეთერში მიქებს თავის საკუთარ ცოლს. მართლა? და ყვებიან რაოდენად. ამ მიკროფონს შემოატრევი და დავიწყე, შეიძლება? რა თქმა უნდა, მე აუცილებლად გასაუბრებ ამ ყველაფერზე, მაგრამ მანამდე მოდით გელაზეც ორი სიტყვა ვთქვათ, ხო? გელა დონაძე, აი დონაძეზე რა გახსენდებათ პირველი, ხო? აი როდესაც რაღაცას ამოფხობთ, ფოლკლორის ცენტრი გახსენდებათ, ხო? ნუ აქამდეც რა თქმა უნდა ბევრი რამ, მაგრამ გელას ყავს ძალიან წარმატებული ძმა. ამ ყველაფერზეც ვისაუბრებთ, თუმცა რაც შეეხება გელას, პროფესიით არის იურისტი. და აი როგორი განსაკუთრებული ანსამბლ ბასიანის სოლისტი გახლავთ, პროფესიით იურისტი და სოლისტი. ანუ ეს სიმღერა არის ისეთი, მე მგონი, განსაკუთრებული რამ, რომელიც ბავშვობიდან ძალიან გიყვარს. ამაზეც ვისაუბრებთ ჩვენ და მეტროპოლიტენის შესახებ რომ არ თქვა, არ შემიძლია. მესამეც სტუმრობდით, ხო ასე იყო? მესამეც სტუმრობდით და მისი მერე ვიტყვით, მისი ესე რა თქვა, ფესტივალის მარგლებში არაერთი გამოსვლა ჰქონია ამერიკის შეერთებულ შტატების მასშტაბით, სხვადასხვა შტატებში, 15 სხვადასხვა შტატი მოვიარეთ, ესე რომ ვთქვათ, ლინკონ ცენტრის ფესტივალის ეგიდით ეგრეთ წოდებული ესეთი მოცარტ მოუსტლი ფესტივალი, ესეთი პირველი ფესტივალი, რაზედაც ჩვენ მონაწილეობა მივიღეთ. და ეს იყო ქართული პოლიფონია და ბახი ერთად შესრულებული, აი ლინკონ ცენტრში, ესე რომ ვთქვათ, პირველი ერთი განყოფილება იქნებოდა ბახი, მერე ჩვენ ვაკეთებდით მეორე ფოლკლორის განყოფილება. და ძალიან დიდი მსგავსება არის, რომ ამერიკელი კრიტიკოსების მიერ იქნა ესე ვთქვათ შეფასებული, რომ არა აი საოცარი მსგავსება ბახს და ქართულ პოლიფონიას ერთმანეთში. და ну, ყველა მიცით, რომ ბახამდე ქართული პოლიფონია იყო, იყო და იყო. ხო და აი სანამ მეტროპოლიტენზე გავაგრძელებთ საუბარს, ამერიკაზე და სხვადასხვა ქვეყნებზე, ძალიან მნიშვნელოვან ქვეყნებზე, მე მინდა აღვნიშნო, რომ ჯასუ კახიძის ფავორიტი მომღერალია. ო, ეგ ერთი ერთ ეპიზოდს ვიხსენებ, ჩვენ ბავშვობაში შეხეროდით ფოლკლორულ ჯგუფებში, ეს იყო მართვე, ბიჭები, აქ გავიზარდე და ჯანსუ კახიძეს ამ გენიოს მოღვაწე ადამიანს ჰქონდა ყველაზე მთავარი, რაც მუსიკაში ესე რომ ვთქვა, აღაფრეს ეს ფოლკლორის ბაზა, ეს პირდაპირ ვამბობთ რა, ფოლკლორი, სადაც ფოლკლორში გაიზარდა იგი და ყველას გვახსოვს შვიდკაცა ყავდა ესეთი ანსამბლი, სადაც მიშა შავიშვილი და სერიოზული ფოლკლორული შემსრულებლები მღეროდნენ ბატონ ჯანსუ კახიძესთან და ჯანსუს ჰქონდა საოცარი ესე რომ ვთქვა სიყვარული ამ გურული სიმღერის, ამ პოლიფონიის, კრიმანჭულის და მე ბავშვობაში მღეროდი კრიმანჭულს.
და კახურ სიმღერებს პირველ ხმას და კრიმანჭოს ორი მიმართულებაზე ბატონი ანზორი ამბობდა ხოლმე ერქომაიშვილი უნივერსალურად მღერიცხვით შემთხვევაზე რომ ლაპარაკობა ხო აი კრიმანჭული ხასანბეგური ჩაწერილიც გვაქვს ჩვენ ტრიომე ჩემი ძმა ზურაბაკურაძე ხა ქართული ხმების ძალიან სერიოზული ესე რომ ვთქვათ გზა გავიარეთ და ერთ-ერთი კონცერტი იყო ზუსტად მახსოვს მე 9 წლის ვიყავი მოვიდა ბატონი ჯანო თავად ჯანსო კახიძის დარბაზში და ვიმღერით კრიმა ხასანბეგურა და ეს იყო ძველ შემსრულებლებთან ერთად იქ იყო გური სიხარულიძე ტრისტან სიხარულიძე ოთარ ბერძენიშვილი ეს საოცარი ის და ახალგაზრდა და უფროსი თაობის ესე რომ ვთქვათ ტანდემი და სინთეზი შედგა და შემოვიდა კულისებში და სად არის იბაღანეო სად არის მაგონ ისეთი ხელი და კაიბოში ხაში კაიბოში და ნუ იმდენად ის ქონდა რა სიყვარული რომ ბავში რო კრიმანჭოს ღერო და ვაფშე გაფრინდა რა თქმა უნდა ძალიან დიდი ბედნიერება ქონდა ჩვენ ამ დიდებთან შეხება ქონდა და მადლობა ღმერთს ამისთვის. ეხლას მარიამი და იკაკო ახსენე და რაც მთავარია ჩვენ Facebook მაყურებელს კიდევ ერთხელ მინდა მივესალმო ტელეკომპანია Music Box-ის მაყურებელს, რადიო ფორტუნას მსმენელს პირველ რიგში ტალღაზე 106.9 და ჩვენ ონლაინ რეჟიმში შესაძლებელია ჩვენი სმენა სოფლიოს ნებისმიერ კუთხეში, ამიტომ საქართველოს საზღვრებს გარეთ ცხოვრობ ქართველებს განსაკუთრებით მივესალმები. მივესალმებით დიდი სიყვარული. სანამ მარიამი და იკაკო გაჩნდებოდა, ეს ორი ადამიანი ერთმანეთს შეხვდა, ხო? და როგორი იყო ეს შეხვედრა? რა, იმიტომ რომ გასაგებია რომ მუსიკა მაინც გაგაერთიანა ცალკაც, მაგრამ აი რა იყო რომელმა უთხრა პირველმა რომ მე ერთხელ ამბავს მოყვები, ესე იგი ჩვენ ვიყავით ლიტვაში, ხო, ფესტივალზე ვიყავით ჩასული, კონცერტი ჰქონდათ ბასიანს და მე ვიჩეკი, ანუ ისე თან საქმიანი ვიზიტით ვიყავით, ანუ ესე ვთქვათ, მაშინ ჩვენ ვიცნობდით ერთმანეთს, თუმცა ესეთი სიახლოვე არ მეგობრობდით, მაგრამ ნუ ვიცნობდით და მე ვიჭექის დარბაზში და უცებ ჩოხებში გამოვიდნენ ეს თან უცხოეთში ალბათ ძალიან კიდე უფრო ამაყიხა რომ შენ წარმომადგენელი და გელან დაიწყო სოლო სფერო და ალბათ ჩაკრულა იყო სავარაუდოდ და მაშინ ვიხვდი რომ ეს რაღაცა განსაკუთრებული. ანუ ეს გამოდის. ანუ ამ დაგატო თვალი. ის კი არა რომ აი გელას მოეწონა და სიყვარულები უცნა. არა, მე მოეწონა როგორი იმღერა და უკვე მიიქცი ამით ყურადღება და. როგორი იყო რეალურად? მე უკვე ძალიან სენსიტიურ საკითხს შევეხე და ძალიან მაგარს და ესე იყო, ნუ ორივე მხრიდან იყო ესე რომ სიმღერა მუსიკამაც გაგვაერთიანა და პლუს ჩვენი შეხედულებები, ჩვენი დამოკიდებულება, ჩვენი პროფესიული მიდგომა და რაღაცაი ჩვენი აი ეს გემოვნება და ეს ყველაფერი რაღაცნაირად დაემთხვა ერთმანეს და შესაბამისად ეხა მართლა საქართველოსში ვართ და ვიტყვი რა, რომ კაცები ვაქტიურობთ ეხა რა. არის ეხა უკვე ხალხი აქტიურობენ, მაგრამ 10 წლის წინ ჩვენ ვიყავით. ხო, ესე იყო. და იცი ეს რაღაცა განსაკუთრებული იყო რა. კი, საოცარი განცდა, როცა მოგწონს ადამიანი, როდესაც შენთვის ძალიან საინტერესოა, უაღრესად საინტერესო ადამიანია. და ვუმღერი რა, ვუმღერე და ვიმღერე და რომ დავინახე მე რაღაცა უნდა აი ამ სიმღერეში და ეთქობა სიმღერაში უნდა ჩადო ხოლმე რაღაცა შენი კოდი ენერგეტიკად გავუშვა და ეთქობა ამან იმოქმედა რა მაშინ ეს იქ შენთვის იყო ნამღერი პირდაპირ სცენიდან აი ზუსტად მაშინ ვიცი რა არის გიტარა წვილ უბრალოდ არ მოგვიტანია ჩვენ აქ სტუდიაში მე ყველა თათა გაჩუმდი ახლა იქიდან ალბათ ამბობენ გაჩუმდი ამღერე გთხო ჩვენ მოვასწრებთ საუკეთესო მომენტებს ხო აი მე გიშდები სიმღერა ხა როგორ შეიძლება ხა კომპოზიტორთან ამ ესეთი თქვა მაგრამ მე ხო ყველაფერს ბედავ ხოლმე ეთერში და ამიტომ ახლაც გავბედავ მისამღერი არის ჩემთვის ყველაზე საყვარელი რა მით უმეტეს საუბრობდით რა ვიცი შევეხეთ მსოფლიო ჩვენი ქართველი კომპოზიტორები მუსიკოსები მომღერლები ჩემი საზრით არიან ყველგან პირველები იმიტომ რომ ასეც უნდა იყოს არ არის ესე ხა ჩვენ ხო საკუთარი უნდა დავაფასოთ და მე უკვე სხვა დანარჩენი რა თქმა უნდა ვაღიარებთ ხე ყოველას და ყველაფერს რას გავჩუმდი ა გაჩუმდიო და გავჩუმდი და გიზმე რა შევა მოდი რადგან რაღაცა პირველი სიმღერაო სიყვარულიო ამ სიმღერითო რა ვიცი აბა რაღაცა მოგიხმაროთ ამ კუთხით რომელიც გაგიხარდებათ, აი როგორია? რომელიც კიდე თუ მე სანამ სიმღერას დაიწყებენ გეტყვით, რომ ყველა გიშდება ამ ოჯახში სტუმრობაზე პირველ რიგში. წარმომიდგენია როგორ იწყება დილა ოჯახში და როგორ სრულდება ეს ყველაფერი. სხვათა შორის მართლა მუდამ ღიღინით ესე ვიღვიძებთ იქ ბავშვები
და ყველა ანუ ბევრი სიმღერა ჩვენ სახში ნამდვილად თან ჩვენი მშობლებით ნამდვილად ალბათ ცადე ალუბლის ხერო შემუხთა გუში და მოგძალებით ამი Bravo! Bravo! Kidev ertkhil da ara ertkhil da tsarmomidgenia radio mimghebtan ra khteba da online rejimshi wins gvismens siqvarulis istoriaze printsipshi siqvarulis istoria ase tu ise mimovikhilet bavshebi rom gherian es zalyan kargat visit ara mkholot bavshe teli ojakhi a ese vitqi ra uprosi taobidan datsqebuli სმენით, რასაც ისმეს, თვითონ არჩევს ყურით, ანუ არ გვისწავლებს. აი ეხლა დაიწყო დედა ჩემი არის მუსიკოსი, პიანისტია და აი ცოტა რაღაცა ნოტებს გასწავლის, რომ უკვე ნელ-ნელა მიიღოს განათლება და არის აბსოლუტურად თვითნასწავლი, ესე ვთქვათ, არჩევს და უკრავს, რაც მოსწონს ყველაფერს. ფიქრებო Katkatra pipkebo, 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 katkatra pipkebo. ესეთი შემოსვლა იყო ესეთი მეტი აღარ შეიძლება ეს იყოს ძალიან დიდი მადლობა აი ამ ყველაფრისთვის ამდენი წელია ერთად ხართ გაქვთ საოცარი ოჯახი და რაც მთავარია ერთი განსაკუთრებული დღე ზუსტად ვიცი რომ ამ დროის განმავლობაში გექნებათ რომელსაც ყოველთვის ეს ტკბილ მოგონებად იხსენებთ ხოლმე განსხვავებული ერთი ვერ გექნება დიმინდერე ყოველ დღე გასავსებელია. იქ მე თვითონ დავფიქდი რომ აი რა კითხვა დავსითქო, იმიტომ რომ ყოველ დღე ჟრიამულია. 12 ნოემბერს. რა ხდება 12 ნოემბერს? კარგი რა. 24 აგვისტო. ოღონდ ესეც როგორი დღე? როგორ ახსოვს ყველაფერი? ინგლისი იკაკოს დავა. ჩვენ ქორწინების დღეც იყო. ყველაზე მაგარი დღეები ვაფშე რაც კი არსებობს რა. ჩემ დაბადებას მეტად მირჩნიხარია ეს დღე. ძალიან იშვიათად ხდება, როდესაც მეუღლეს ახსოვს ქორწინების დღე. ბავშვების დაბადების დღეები კიდე ხო, მაგრამ ქორწინების დღე? შენ გავიწყება ანუ? ანუ 10 წლის 11 წელი შესრულდა ამ ნოემბერს და ანუ ისეთი ხო და წინა წელს გამკეთა საჩუქარი და აღმოჩნდით ნიუ-იორკში. მაგარი იყო 10 წელი აღმოჩნდით ნიუ-იორკში მე სან-ფრანცისკოში. ანუ ბიჭებს კონცერტი ჰქონდა და თან მეც მოვხდი მათთან ერთად და და ქორწილის დღე იყო ძალიან სასაცილო, იმიტომ იყო ხუთშაბათი, არა საქორწილო დღე. და ამ დროს ფესტივალისტვის ვემზადებოდით და ვამბობდი რომ გამიშვით თუ შეიძლება თქო რომ ბოლო კაბას ცოტა მოვირგებ რომ საერთოდ ჩამეტევა თუ არა, ანუ ის ნუ ისე მოვირგებ როგორც საჭიროა და აი აი თან საორგანიზაციო ფესტივალის საორგანიზაციო საკითხებში ვიყავით ჩამული, თან ცოტა კაბაც, ნუ ისეთი არა ცოტა ისე არა ძალიან თეთრია ფუშუშა არისო, მაგრამ ძალიან ლამაზი თავნოინგო რო პოზიციებია რა ჩოლობა. ზუსტად ვიცი რომ ძალიან ჩქარო, ყველაფერი იყო ჩქარა. და ხშირად ამბობენ ხოლმე რომ ძალიან კარგია, როდესაც ქორწინების დღეს ყოველ წელს თავიდან აღნიშნავ.
Zogi kurzili tagnishna skovelzels. Ise eset kargi traditsia ra. Tatkma unda tu gadzlos garemoeba prevandeli da sva faktorebis sasholeba satkma unda Anuka, მისე მოირგო ეს კაბა, რომ დიდად ვერ შეიგრძნო როგორ შანს და ყველა პერიჩ კარტკა. აი 11 წელი მაინც, აი 12 წლის თავზე 12 ნოემბერს ქორწილს ვთქვა. ოქროს ქორწილია. ქორწილს დავარქმევთ და აღნიშნავთ. ხო, რეალურად ესეა ოქრო ვერცხლი ბრინჯაო, როგორც არის ხოლმე, მაგრამ ეხა იმდენი წელი უნდა იმას მანამდე 12 წლის იუბილე 12 ნოემბერს აღინიშნოს. მე პირდაპირ ეთერში მოგილოცავთ. კი ბატონო. ესე ვარ, რა გახსნილები ვარ რა, არ გვაქვს. ა პრობლემა არის, კარგი. რაღაც აქ ობრაზი არ მივარგოდა და აქედან გადამიღე, ეგეთებს არ ვარ. ხო, შეიძლება ძალიან ბევრი ვიდეო აგვიღია ჩვენ სოციალურ ქსელიდან, ნებართვით ბუნებრივია და ძალიან ბევრი ნახვა ქონია, იმიტომ რომ მართლა შემიძლია თამამად ვთქვა, რომ თითოეული საღამო, რომელიც არის უბრალოდ აი სამეგობრო წრეში 4 ადამიანი რო შეიკრიბებით ხოლმე თუ ოჯახის წევრები, იმდენად სასიამოვნოდ მოსასმენია, როგორ კონდიციაზეც არ უნდა იყოს ნამღერი, ამასაც დავამატებ, რომ მართლაც აი ესეთი ფოიერვერკივით არის მით უმეტეს წინა საახალწლო დღეებში და ისე დროს, როდესაც ძალიან გინდა პოზიტივი, განსაკუთრებული განწყობა. კი, ნამდვილად გჭირდება. მე ვიცი, რომ პანდემიას ისე არჩაულია, სიახლეები გაქვთ, ამიტომ მინდა რომ მოკლედ ამ სიახლეების შესახებაც ვისაუბროთ. ნამდვილად პანდემიის აი ალბათ ის ერთადერთი დადებითი მხარე რაც არის, რაც მოგვეცა საშუალება რომ მეტი დრო გავატარეთ ოჯახმა ერთად, ბავშვებთან ერთად, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ძალიან დატვირთული იყო მაინც ჩვენი გრაფიკი პანდემიამდე. Да, дро гагучда имиса, რომ მე პირადად უფრო თითქოს ყოფილიყავი ინსტრუმენტთან სახში. თუმცა არ აქვს მნიშვნელობა სახში ვარ თუ თქვა სამსახურში, ხშირად სამსახურშიც ყოფილა ბოლო 10 წუთი შესვენების დროს რაღაცა მუზა მოპრინდება. Это როგორი საოცრებაა, ნა ის. Хо, амитом მაგრამ ბევრი დრო მქონდა და რამოდენიმე ახალი სიმღერა შევქმენი ჩემ მეგობრის გეთი ჭიტანავას ლექსზე, რომელიც ასევე ჩართული იყო დისტანციურად ამ ჩვენ ერთობლივ საქმეში და ისე მოხდა რომ ეს ყველა სიმღერა გელას მოდი თქვა რომ დამწერა სიმღერა და იმის სიმღერა მაგას აი ეს ახლა ხო თვალი არ მეცეს საკარგე ტელევიზორში ეს ხო სამფფფ ხე ალბომი ახალი ალბომისთვის ვემზადებით და გვინდა რომ გავაკეთოთ უკვე დამიგროდა რაღაც ესე რა თქვა აი ესეთი ბრილიანტი ვისხავს ალმასი თვითნაბადი ძალიან გთხო დამიზუსტე რა ბრილიანტი მაინც რა ეთახო დიდი გამოიჭა რომ რამოდენიმე სიმღერა რომელიც აუცილებლად რო ვერ იყიდება შეუფასებელი აი ეს ისეთია ხო ისეთი და აუცილებლად როდესაც უკვე დასრულდება და ესეთი დასრულებული სახე ექნება მოგაწოდით და იმედია რომ აუცილებლად რაც ამ პირიქით და თან ისეთი ამხიარული კარგანწყობაზე რო დაგაყენებს სასიყვარულოა მეორე თბილისია მაგრამ ასევე სამბის სტილში ისეთი რითმიანი აი რომელიც ძალიან ერთი უკვე არანჟირება გვაქვს ერთი არანჟირება უბრალოდ ხა აი ხა არ გვაქვს სრული შავი ვერსია გვაქვს რომა გიორგაძე არ მინდა აღნიშნო რომა გიორგაძე არაჩვეულებრივი მუსიკოსია რომელიც ასევე კონსერვატორია დამთავრებულია და დღეს ვახტანგ კახიძესთან მუშაობს ბატონ მიშაკილოსანძესთან ერთად ხმის ჩამწერ სტუდიაში და მათთან ერთად არაჩვეულებრივი მუსიკოსია ხო, რაღაც პატარა მონახაზი დაგვჭირდა და მე პრემიერისთვის რადიო მიმართულებით პირველივე ეგრევე თან მე შეგეტყვი რადიოები არ გვაქვს შემოხვალდა ფორტუნა პლუსი ავტორები ესე რა ეს სიმღერა შენ ეს ფლეშკები და ზუსტად ესე ვარ ეს ჩუმეთეს წინა საახალწლო და ახალი წლის დღეებს ჩვენ ხო ყველაფერი გრძელდება და 1000 ჯერ ვიცით და ეს და გაგრძელდება თებერვლის ბოლომდე ჩვენთან საახალწლო ეწერები და ჩვენ შემოგაშველებთ ახალ სიმღერას დიდი სიამოვნებით ან მინდა ყველა ახალი ძალიან დიდი მადლობა გადაგიხადა ეხა რისთვის. ონლაინ რეჟიმში სწავლება არის ძალიან რთული რამ. ამაში მე თვითონ დავწმუნდი, იმიტომ რომ ყოველ დღე ცხრის ნახევრიდან ჯერ დიდი მადლობა ყველა პედაგოგს. მოდი აქედან დავიწყებ, იმიტომ რომ ყველაფერი სკოლით იწყება და მე უკვე გადავდივართ ხოლმე იმ ნიშნულოვანზე, რომელიც არის ამ კონკრეტულ შემთხვევაში
ბასტიბობო. ანუ კი არის არაჩვეულებრივი პედაგოგი ხალხო, მიუხედავად იმისა, რომ საოცარი კომპოზიტორია და ძალიან კარგი პიროვნებაა. ამიტომ ყველა სახელით გიხდი უდიდეს მადლობას რა. ბრავო იმისთვის, რაც გააკეთე ამ დროის განმავლობაში. ამას თქვენ სატელევიზიო ეთერებში ნახავთ და გელას უღრმესი მადლობა იმისთვის, რომ საქართველოს აზრებს გარეთ ყველაფერი სხვანაირად გესმის. მართლა ასე, აი ხა ძალიან კარგად თქვა, ანუ კი და მინდოდა ესმე თქვა და როგორი ამაყები ვართ ხოლმე, როდესაც სცენაზე ხედავთ, ფოტოებში ხედავთ და ყველა რომ ამბობს, რომ აი ჩვენი ქართველი ბიჭები და ჩვენ ვარ იყოთ ჩვენ როგორ მიასწრეთ ხო? იცი, ხო, რა თქმა უნდა, თბილისში აქვს. კი, რადიო ჰოლდინგ ფორტუნა, აი ყოველთვის გვინდა რომ ყველაფერი ვთქვათ თუ კი რა მეხდება თქვენს გარშემო. ძალიან დიდი მადლობა ბასიანს განსაკუთრებით, ბიჭები მოგვიკითხეთ დიდი სიყვარულით. და კიდევ ერთხელ მიიღეთ ჩემი განსაკუთრებული კომპლიმენტები და ჩვენი მსმენელის კომპლიმენტები და იყავით ესე ტკბილად. ძალიან დიდი მადლობა. და სასიყვარულო სიმღერებსაც ველოდები. დიდი მადლობა. თუ გაგიჭირდე შენ ჩემი ბოვანა აღარ მექნება როდესაც სახლი მე ნაცნობ ქორზე ყვავი ლადმობა სუბა წაწინა ვირმასი სახი ეს მე ვიქნები არსება შენი არ შეგაშფოთოს ეჯუმა და შიშმა მოგესალმები ყვავილი სენი და დამშდაგი გრანა სტურის ნიშნა ეს მე ვიქნები არსება შენი არ შეგაშფოთოს ეჯუმა და შიშმა მოგესალმები ყვავილი სენი და თავსდაგი ბრავო, ანუკი ცქვიტინიძე სიმღერა, რომელიც 12 წლის ასაკში დაწერა, მე ესე მახსოვს. ანუკი ცქვიტინიძე, გელადონაძე იყვნენ ჩვენი სტუმრების საოცარი ოჯახი და ყოველას გილოცავთ დამდეგშობა ახალ წელს. ძალიან დიდი მადლობა ამ უდიდესი სიამოვნებისთვის. დიდი მადლობა თქვენ და აი ბედნიერების, ჯანმრთელობის და სიხარულის მომტანი ყოფილი. სრულიად საქართველოს და ყველა ქართველს, საზღვრებს, ფარგლებს, ცხოვრებს, ყველა ადამიანს ულოცავთ შობა ახალ წელს, ულოცავთ აი ამ საოცარ მადლს, სადაც ქრისტე შობის მადლი, რასაც ქვია, ყველაზე მთავარი და რაც ყველაზე მთავარი, აი ამ განსასწილში ვიყოთ ერთმანეთის გვერდით, სიყვარულით და იმ სიძლიერით, რასაც ჩვენი უწმინდესი ვეუბნება ხოლმე და მადლობა მასპინძლობთ. ამინ, ძალიან დიდი მადლობა.